რწმენა ჩვენს ცხოვრებაში. ამ სახელწოდების სასკოლო პრაქტიკული კონფერენცია საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრში გაიმართა. ღონისძიება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ჩატარდა. კონფერენცია საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილემ დეკანოზმა ბიძინა გუნიამ გახსნა. ღონისძიების ფარგლებში მესამე ეტაპზე გადასულმა სკოლის მოსწავლეებმა საკუთარი ნაშრომები წარმოადგინეს. კონფერენციის ყველა მონაწილეს საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრისგან სიგელი გადაეცა. ორგანიზატორთა განმარტებით წარმოდგენილი თემებიდან საუკეთესო ნაშრომები წიგნის სახით გამოიცემა. კონფერენციაში საქართველოს სხვადასხვა სკოლის 30-მდე მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა. საქართველოს საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრში დღეს ჩვენ ჩავატარეთ მოსწავლეთათვის კონფერენცია რწმენა ჩვენ ცხოვრებაში. ძალზე საინტერესო გახდათ არაერთი მოხსენება და იგი ეხმიანება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ეპისტოლარულ მომართვას. ჩვენ უნდა ვასწავლოთ ახალგაზრდებს მოვლენების სულიერი ხედვა და სწორედ აქ წარმოდგენილ თემებში თუნდაც იმ ჩვეულებრივი ყოფით საკითხების განხილვა და განჭრეტა ხდებოდა სულიერი კუთხით, ბიბლიური სწავლების კუთხით და ჩვენ ერთგვარად დაგვჭა იმის განცდა, რომ ბავშვები ნელა იყურებიან, იქცქირებიან ეკლესიისკენ და ამას ასახავენ ისინი თავიანთ ნაშრომებში. რა თქმა უნდა, იყო გამორჩეული ნაშრომებით და ეს ჩვენ იმას გვინერგავს გულში, რომ შესაძლებელია ისინი საომალოდ სასულიერო აკადემიის, სემინარიის და საღვთისმეტყველო ინსტიტუტის სტუდენტების გახდეს, ასე რომ მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული ცენტრის მიერ. კონფერენცია რწმენა ჩვენს ცხოვრებაში მნიშვნელოვანია 21 საუკუნის ახალგაზრდებისთვის. ასეთი პროექტების არსებობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი შვილების, ჩვენი მოსწავლეების და ზოგადად ახალგაზრდების სულიერი განვითარებისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ პროექტში მონაწილეობის შესაძლებლობა მომეცა. დიდ მადლობას ვუხდი ყველას. სიგელით დამაჯილდოვეს. მე დღეს წარვადგინე ჩემი თემა, რომლის სადაურიც იყო ბნელი ფიქრებით რწმენისკენ, გზა სიცარიელიდან სინათლისკენ. მოხარული ვარ, რომ მონაწილეობა მივიღე, დამაჯილდოვეს სიგელი და ყველას გისურვებ წარმატებას. აღსანიშნავია, რომ სასკოლო პრაქტიკული კონფერენცია სახელწოდებით რწმენა ჩვენს ცხოვრებაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ყოველწლიურად იმართება. ღონისძიებაში ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას. შეგახსენებთ, რომ სასკოლო პრაქტიკული კონფერენცია რწმენა ჩვენს ცხოვრებაში 2012 წლიდან ტარდება. წლევანდელ ღონისძიებაში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან 90-მდე მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა.